საკუთარ ლექსებს კითხულობს ირმა თხინვალელი. ბროწეული. უდაბნოში ცისკენ გაწვდილ ხელის გულზე აუგიათ მერცხლებს ბუდე, მოლოდინით გათანგული მთლად, სხეული ქვად ქცეულა. სამაჯურში ამოხეთქა ბროწეულმა ლალის თვლები გამოისხა ყვავილებად და ცრემლებად დაიღვენთა. მერცხლებმა რომ მიატოვეს თვისი ბუდე გაქვავებულ ხელის გულზე. ეს იზმრებათ მარტო სულებს, იხუტებენ ლალის თვლიან ბროწეულებს. შენ თუ ღრუბლებში ფრენის და უოკებელ წყურვილს, ვით აუხდენელ სურვილს გულიდან ისევ დევნი, სიზმარში იკლავ ალბათ და ეწაბები ხარბად ღრუბლების რძისფერ ტალღას. ღრუბლის მახსოვსო გემო, არ თქვა, არ დაიჩემო. ვირტუალური ასოციაციები. მწველი სიშიშვლე ისევ აპობს ყინულის ლოდებს, სევდას ქვიშისფერს აცამტვერებს, ზვირთებად მოსდევს. მე ეს ნაპირი კვლავ მახსენებს შელლის და ბოდლერს. დაუმთავრებელი ეტიუდი. უკაცრიელი მდუმარების ქარაონებს კლდეთა, კვლავ ეზმანებათ ფერის ცვალება, ფრთა მოტეხილებს ცაში აჭრის ამძიმებთ სევდა, ცისკა ბადუნი დაგრაგნილა ფოლიანტებად, 33 ფოლიანტი გაიყიდა 30 ვერცხლად.